ის ჰამლეტის მამის აჩრდილივითაა. რაღაცას გვაგონებს გამუდმებით. გურამ აზათიანი. მაგიდა მოფენილია ფურცლებით. მოდიან პერსონაჟები, გმირები, ხასიათებით, ფიქრებით, იმედებით. მოდიან და დიდი ხნით შემოუსხდებიან მაგიდას. ღამეებს გაათენებენ, დღეებს დააღამებენ. გრძნობათა ხელვაში მოერგებიან სხვათა სახეებს და მერე სამუდამოდ თუ არა, დიდი ხნით მაინც აედევნებიან. მერე სცენაა. აქ ყველაფერი დადგმულია, ნახატია, ქოხებით და სასახლეებით, ცაც და ზღვაც, მზეც და ღრუბელიც. აქ ოქროწყალბია და ბრილიანტიც. ეს წარმოდგენაა, მოგონილი ამბებით და თავგადასავლებით, სხვისი მაკიაჟით და სხვისი სამკაულით, სხვისი ვარცხნილობით და სამოსით. აქ ყველაფერი დადგმულია, გამოგონილია. ეს თეატრია. მერე კი სიზმარი ცხადდება, მივიწყებული ფიქრი განახლდება, ილუზია სინამდვილეს შეერევა და სხვისი შენი გახდება. თვალს ნამდვილი ცრემლი მოსწყდება, ყელს გული მიებჩინება და ის, რაც სიტყვით ვერ ითქმება, გულითვე შეიგრძნობა. მერე კი ხავერდის ფარდა მძიმედ დაეშვება და ეს ფერადი ტყუილმართალი ცხოვრება გაჩერდება. და რამპის გადაღმა ბრჭყვიალა სამკაულები, ფერადფერადი მაქმანები, მარაოები და ლორნეტები, გვირგვინები და სკიპტრები, ჩოხები და ჩიხტიკოპები იდუმალ სულებთან ერთად ისევ მიიძინებენ. აქეთ კი ყოველდღიურობით სავსე ყოფაში ცოტახლით მაინც დარჩება სასიამოვნო წინათგრძნობა, რომ აუცილებლად იპოვი იმას, რასაც სულ ეძებდი. მერე ფურცლებით მოფენილ ბრქვალ მაგიდას ისევ შემოუსხდებიან გმირები. სხვათა გრძნობა და ღელვა შეერევიან და სამუდამოდ თუ არა, დიდი ხნით აედევნებიან. ჩვენ კი ხვალ ისევ შფოთვით სავსე და უოსვენარი ცხოვრებიდან თეატრ შევაფარებთ თავს იმ იმედით, რომ იქ სიმართლეს მივაკნებთ. სიმართლეს, რომლის გაცხადებას ხანდახან სულაც არ სჭირდება სიტყვები.